საქართველოს 4 ქალაქში მუსიკალური საღამოები იმართება ქედაში, ოზურგეთში, სენაკსა და ვანში დამონტაჟებულია სცენა, სადაც ამ წუთებში მუსიკალური ნომრები სრულდება. დღის განმავლობაში კი მოწყობილი იყო საბავშვო გასართობის სივრცეები და ადგილობრივი მეწარმეებისათვის განკუთვნილი პავილიონები. ქედაში ღონისძიებები სასპორტო სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე იმართებოდა, სტუმრებს ადგილობრივი კერძების დაგემოვნების შესაძლებლობაც ჰქონდათ. ასევე გაიმართა ხელნაკეთი ნივთების გამოფენა, გაყიდვა, აზოტის შოუ და ჯამბას შოუ. ღონისძიებები სხვადასხვა ქალაქში მთავრობის ადმინისტრაციის ორგანიზებით მიმდინარეობს. ქედაში იმართება მუსიკალური საღამო. მოსამზადებელი სამუშაოები პრაქტიკულად დასრულებულია. აქ ჩამოსულები არიან თბილისიდან შემსრულებლები, ანსამბლი გორდელა, კვარტეტი რანინა თავის ბენდთან ერთად, რომლებიც იზრუნებენ ადგილობრივი მოსახლეობის განწყობას. ორმაგად მიხარია, რომ ვიმყოფები დღეს ჩემს მშობლიურ სამეგრელოში, სენაკში და ძალიან ლამაზ საღამოს პირდებით ჩვენს მსმენელს. ზოგადად ძალიან კარგია ესეთი ღონისძიებები, რომ ტარდება მეწარმეებისთვის, ესე ფართო საზოგადოებამ, რომ გაიცნოს ჩვენი ნამუშევრები. და ნუ ამჟამად ქუთაისიდან ვართ ჩამოსული სენაკში მუსიკალურ საღამოზე. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მოქალაქეებისთვის დღეს მიმდინარეობს მუსიკალური საღამო, სასიამოვნო საღამო არის ეს ჩვენი მოქალაქეებისთვის. დღეს მთელი დღის განმავლობაში სხვადასხვა აქტივობები მიმდინარეობდა, მასტერკლასები, ჩვენი მოწარმეების მხრიდან გამოფენა, გაყიდვა თავიანთი პროდუქციის. ოზურგეთში ძალიან სასიამოვნო საღამო იმართება, მუსიკალური საღამოები. როგორც ხედავთ, ძალიან ბევრი დამთა საზოგადოება ყავს, ბევრი ბავშვები, ახალგაზრდები და სახელიც ეტყობათ, რომ ძალიან მოსწონს ყველაფერი. ცნობილი ქართველი შემსრულებლები შეასრულებენ თავიანთ სიმღერებს. აქვე იქნება მოწყობილი გამოფენა, გაყიდვა ადგილობრივი მეწარმეების, რომლებიც გამოფენენ თავიანთ პროდუქციას, როგორც ხელნაკეთს, ასევე მზა პროდუქტებს. საზოგადოება გვეძლევა ხელნაკეთი ნივთების გამოფენის და თვითონ ადამიანებს ამ ყოველთვის დაწვალიერებას. ძალიან დიდი მადლობა ასეთი ლამაზი